ყველაზე მწვავე საკითხი, რომელიც სასჯელო ასრულების სისტემაში იყოს, არის ჯანდაცვის პრობლემა, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა პატიმრის ჯანმრთელობა არის შერჩეული. ჯანმრთელობის კურნალობის სტანდარტები იყო აბსოლუტურად არადეკვატური და შედეგია ის, რომ საქართველოში პატიმართა სიკვდილიანობა 2-ჯერ და 2.5-ჯერ აღემატება საშუალოდ, ვიდრე თქვა საშუალო ევროპული ან ამერიკული მაჩვენებელია და სწორედ ამის გამოსწორების მიზნით ძალიან ბევრი ნაბიჯი იქმნება, დაიგეგმა მთელი რიგი ნაბიჯები. ამ გასულ პერიოდში, სამ 2 თვის განმავლობაში, 3-ჯერ გაიზარდა პატიმრების გადაყვანა ქალაქის ჰოსპიტალებში, ასევე 3-ჯერ გაიზარდა შიდა ჰოსპიტალში პატიმრების გადაყვანა. 2-ჯერ გაიზარდა პატიმრებისთვის პატიმრების კურნალობის ხარჯები და 150-ზე მეტმა პატიმარმა, ძალიან ძიმე პატიმარმა უკვე დატოვა საავადმყოფოები. გუშინ ხელი მოეწერა ერთობლივ ბრძანებას ჯანდაცვის მინისტრის და სასჯელო ასრულების მინისტრის, რომელთაც ამოქმედდება უკვე კომისია, რომელიც განიხილავს აქტირების გზით პატიმართა გათავისუფლებას და ეს იქნება ეფექტური კომისია. მოგახსენებთ, რომ გასული 2 წლის განმავლობაში არც ერთი პატიმარი აქტირებით არ გათავისუფლებულა მაშინ, როცა ასევე ძალიან ეფექტურად ამოქმედდება გადავადები და დღეს უკვე 13 პატიმარია, რომელიც სასჯელის გადავადების თხოვნით მიუმართეთ სასამართლოს. და რაც შეეხება მომავალს, მომავალში გეგმება ძალიან სერიოზული ცვლილებები სხვადასხვა მიმართულებით. ერთ-ერთი მათგან, ერთ-ერთი პრიორიტეტული არის, რომ წინასწარ გამოიკვლიოთ პატიმრები, რომ ვიცოდეთ, ვის რა დაავადება აქვს, რომ სანამ გაურთულდება იმ ჩაკეტილ სივრცეში, მანამდე დავიწყოთ კურნალობა და მანამდე მივაწოდოთ შესაბამისი სერვისები. ძალიან სერიოზული გარღვევა უნდა გავაკეთოთ ისეთი მძიმე დაავადებების კურნალობისთვის, როგორიც არის ტუბერკულოზი, შიცი, ცეჰეპატიტზე გვაქვს ძალიან სერიოზული გეგმები. ტუბერკულოზთან დაკავშირების იანვარში უკვე წყობში ჩადგება ახალი საავადმყოფო, რომელშიც აბსოლუტურად განსხვავებული და გაცილებით მაღალი დონის სერვისებია და გაცილებით მაღალი დონის აპარატურას, რომ ძალიან მალე მიზანი, რომ სამოქალაქო ჯანდაცვასთან მინიმუმ იგივე დონეზე მაინც დადგეს ციხის ჯანდაცვა, იქნება მიწმული. პატიმართა ჯანდაცვის ბიუჯეტი რამდენი იზრდება და რამდენი გახდება, რო გითხრათ? 7 მილიონი იყო შარშან და გახდება მომავალ წელს 12 მილიონი. და თუ ჩავთვლით, რომ ამასთან მკვეთრად იკლებს პატიმართა რაოდენობა, ჩავთვლით, რომ ეს გაორმაგებული კი არა, უფრო მეტიც კი. გარკვეული დაავადებები სახელმწიფო პროგრამებიდან ფინანსდება, როგორც არის თქვა, ტუბერკულოზი, შიცი, რომელიც არ შედის ამ ბიუჯეტში. გარდა ამისა, არსებობს ცალკე ბიუჯეტები, ცალკე პროექტები წარმოდამოკიდებულთა სამკურნალოდ და ფიქრობთ, რომ მოიპოვოთ ცალკე დამოუკიდებელი ბიუჯეტი ჰეპატიტის სამკურნალოდ, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს გაორმაგება და გასამაგება კი არა, რომ გაცილებით მეტად იზრდება ბიუჯეტი.